Evropi სახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015-ის სამზადის 50 ქვეყნის წარმომადგენელი შეაფასებს. Ამის შესახებ ექსპო ჯორჯიაში გამართულ შეხვედრაზე გახდა ცნობილი. ღონისძიებას ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, თბილისის მერი დავით ნარმანია, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ლევან ყიფიანი და ევროპის ოლიმპიური კომიტეტის საკოორდინაციო კომისიის წევრები ესწრებოდნენ. Როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, დელეგაციის წევრები თბილისი 2015-ის მოსამზადებელ სამუშაოებს დეპარტამენტის მიხედვით გაეცნობიან. ვიზიტის ფარგლებში მშენებარე და განახლებული სპორტული არენებისა და ოლიმპიური სოფლის მონახულებაც იგეგმება. Ოლიმპიური კომიტეტის წარმომადგენლები ფესტივალის ორგანიზატორებს საბოლოო რეკომენდაციებსა და შემაჯამებელ შეფასებებს მისცემენ. მთელი საქართველოს ჩვენი მოსახლეობისთვის, პირადად ჩემთვის და მთავრობისთვის არის ძალიან დიდი პატივი, რომ ევროპის მე-13 ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი სწორედ ჩვენს დედაქალაქში თბილისში იმართება. ეს არის მართლაც საქართველოს ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი და მასშტაბური სპორტული ღონისძიება. თბილისი პირველი არის თელს პოსტსაბჭოთა სივრციდან, ვისაც ასეთი პატივი ერგო და ეს არის გამოხატულება ნდობისა ჩვენი ხელისუფლების მიმართ, ჩვენი საქართველოს მიმართ, ჩვენი ქვეყნის მიმართ, რასთავარია ის ფაქტი, რომ თბილისი ამ ფესტივალს მასპინდა და აირჩიეს, ეს ნიშნავს ძალიან ბევრს ჩვენთვის. ეს არის წარმატება ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის. თბილისი 2015 უნდა იყოს ერთ-ერთი საუკეთესო და მაღალ დონეზე ორგანიზებული ოლიმპიური ფესტივალი. თბილისის თვეში, როდესაც ჩამოვდგანდები თქვენ და თქვენი სპორტსმენები, თქვენი წარმომადგენლები, თბილისი დაგხვდებათ არა მარტო მაღალი სპორტული განწყობით, არამედ ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ თქვენს და თქვენ სპორტსმენებს შეეძლოთ მაღალი შედეგების ჩვენება. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე თენგიზ შერგელაშვილი საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ატაშეს მიკოლაი ბეკაშიაკს შეხვდა. მხარეებმა მჭიდრო თანამშრომლობის აუცილებლობაზე გაამახვილეს ყურადღება. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, ევროკავშირის მისია თბილისში ორკვირიანი ვიზიტით რეგიონული განვითარების პროგრამის დანერგვის მიმდინარეობის შესაფასებლად ჩამოვიდა. სამინისტრო სხვა სამინისტროებთან ერთად ახორციელებს რეგიონული განვითარების პროგრამას, რომელიც არის დაახლოებით 30 მილიონიანი გრანტი საბიუჯეტო დახმარება ევროკავშირიდან საქართველოსთვის. და ეს არის მონიტორინგის შეფასების პირველი მისია, რომელიც შეაფასებს რამდენად ვახცევთ იმ ამოცანებს, რაც მოცემულია ამ პროგრამაში და ამის შესაბამისად მოხდება გრანტის გარკვეული ნაწილის გადმოლიცვა საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტში. შეხვედრის მიზანი იყო შეფასების მისიის დაწყება რეგიონული განვითარების მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში. ეს არის ევროკავშირის მიერ დაფინანსებული სამწლიანი პროექტი. მთავრობის მიზანს წარმოადგენს ყოველ წელს გარკვეულ პირობებსა და სტანდარტებს მიაღწიოს პროგრამის ფარგლებში. ყოველწლიურად ექსპერტთა და მოუკიდებელი ჯგუფები ჩამოდიან იმისათვის, რომ შეაფასონ მიღწევები. ის მდგრადი მართვა მწვანე ეკონომიკისთვის. ამ სახელწოდების კონფერენცია სასტუმრო კოსტეში გაიმართა. რეგიონალურ სამუშაო შეხვედრას აღმოსავლეთ ევროპის, ცენტრალური აზიისა და კავკასიის ქვეყნების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ფორუმი გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის პროგრამის ფარგლებში შედგა. შეხვედრის მონაწილეთა განცხადებით ევროკავშირსა და საქართველოს შორის ასოცირების ხელშეკრულების თანახმად, სატყეო სექტორს აქვს ნაკისრი ვალდებულება, რომელიც ტყის მდგრად მართვასა და ხე-ტყის ნაწარმით ვაჭრობას ითვალისწინებს. 2013 წლის ოქტომბერში გაერო ეკონომიკურმა კომისიამ და ფაუმ წამოიწყო ახალი ერთობლივი პროექტი, რომელიც გულისხმობს ტყის მდგრადი მართვის პოტენციალის გამოყენებას მწვანე ეკონომიკაში. გარემოს დაცვის სამინისტრო აქტიურად ხარს უჭერს და ჩართულია ამ პროცესში, რითიც კიდევ ერთხელ ხარს უსმენთ მწვანე ეკონომიკის მნიშვნელობას ქვეყნის განვითარების საქმეში. დღევანდელ შეხვედრაზე პროექტის მონაწილეებმა ერთმანეთს გამოცდილება გაუზიარეთ. ღონისძიების მიზანია კავკასიისა და ცენტრალური აზიის ქვეყნებში შემუშავდეს ტყის მდგრადი მართვის სამოქმედო გეგმა, რათა განვითარდეს მწვანე ეკონომიკა. იაპონიის დედაქალაქ ტოკიოში გამართულ საერთაშორისო გამოფენაზე ქართული ღვინო 6 კომპანიამ წარადგინა. როგორც ექსპოზიციაზე აღინიშნა, ამ ღონისძიებაში მონაწილეობა იაპონიაში ქართული პროდუქციის პოპულარიზაციის, ადგილობრივ ბაზარზე შესვლისა და დამკვიდრების საუკეთესო საშუალებას წარმოადგენს. გამოფენის ფარგლებში გაიმართა ქართული ღვინის დეგუსტაცია და ჩატარდა სემინარები. 2014 წელს გასამაგდა ღვინის ექსპორტი იაპონიის მიმართულებით.
და ქართული ღვინის ცნობადობაც ძალიან იზრდება. იაპონიაში არის მზარდი ინტერესი და მოთხოვნა ახალი პროდუქციის მიმართ. ერთ-ერთი ასეთი არის ქართული ღვინო, რომელიც დამზადებულია უნიკალური ყურძნის ჯიშებისაგან ტრადიციული ქართული მეთოდით. ამიტომაც გადავწყვიტეთ ქართული ღვინის იმპორტი საქართველოდან და დაუკავშირდით კომპანია შუხმან ვაინ ჯორჯიას. პირველი პარტია 6000 ბოთლზე მეტი უკვე გზაშია და მაისის ბოლოს შევძლებთ პროდუქციის იაპონელი მომხმარებლისთვის შეთავაზებას. როგორ ერთიანდება ვეტერინარია, მედიცინა და გარემოს დაცვა ერთიანი ჯანმრთელობის სისტემაში? ამ საკითხზე დღეს სასტუმრო თბილისი მარიოთში მსჯელობდნენ. ღონისძიებაში მონაწილეობა საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიის, ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრის და კოლორადოს სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმომადგენლებმა მიიღეს. შეხვედრის მთავარი მიზანი ერთიანი ჯანმრთელობის სისტემაში სხვადასხვა უწყებისა და სპეციალისტების ერთობლივი ჩართვა და იმ პრინციპების გაცნობაა, რომელთაც საბოლოოდ ჯანსაღ გარემომდე მივყავართ. ცხოველთა ჯანმრთელობის, გარემოს დაცვის, ადამიანის ჯანდაცვის სპეციალისტები, რომ კარგად ცნო ისტორიულ ცოდნას, იმას, რომ ბუნება ერთიანია და ჩვენ ყველანი ბუნების ნაწილი ვართ. ამიტომ ადამიანის ჯანმრთელობაზე ყისიერი გავლენა აქვს, გარემოს ნებისმიერ ცვლილებას, ცხოველებში გავრცელებულ ჯანმრთელობას თუ მცენარეულ დაავადებებს. შეიძლება ეს არ იყოს მყისიერი ზოგიერთ შემთხვევაში, მაგრამ საბოლოო ჯამში ეკოჯაჭვი მთლიანია და საბოლოო ნეგატიური შედეგი და ეფექტი იქნება ადამიანის ჯანმრთელობაში. დღევანდელი შეხვედრა ერთიანი ჯანმრთელობის სისტემას შეეხება. მე მოხარული ვარ, რომ ამ თემით სხვადასხვა უწყებაა დაინტერესებული. ეს ლოგიკურიც არის, რადგან აუცილებელია ვეტერინარია, მედიცინა და გარემოს დაცვა ერთიანი ჯანმრთელობის სისტემაში გაერთიანდეს, რათა ჩვენ მივიღოთ ჯანმრთელი ადამიანი და ჯანსაღი გარემო. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში მანდატურის სამსახურის 5 წლის იუბილე აღინიშნა. უწყების ხელმძღვანელმა შეხვედრაზე განვლილი პერიოდი შეაჯამა. თამარ სანიკიძემ მანდატურებს მადლობა გადაუხადა თავიანთი საქმიანობის კეთილ სინდისიერად შესრულებისთვის და იმ სპეციალისტებს, რომელთაც განსაკუთრებით გამოიჩინეს თავი, სიგელები გადასცა. ის, რომ მანდატური სამსახური გახდა მოთხოვნადი, ამაზე გვაქვს შესაბამისი არგუმენტაცია, ამიტომ ეს მიუთითებს იმისკენ, რომ ჩვენი მანდატური სამსახური არის დღეს წარმატებული იმ უწყვეტი გადამზადების ფონზე, იმ კვალიფიკაციის ამაღლების ფონზე, რომელსაც ადგილი ჰქონდა ბოლო ორი წლის განმავლობაში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სკოლის უსაფრთხო კონცეფციის განხორციელებაში მომავალშიც სამივე მხარე, სამინისტროც, მანდატური სამსახურიც და რა თქმა უნდა სკოლა და სკოლის ადმინისტრაცია მჭიდროდ უნდა თანამშრომლობდნენ, რომ კიდევ უფრო უკეთეს შედეგებს მივახცევთ. დღეს მანდატური სამსახური შეუსრულდა 5 წლის თავი, ვულცა ყველა ჩემს კოლეგას ამ სამსახურის დაარსების დღეს. მე ვფიქრობ, რომ მანდატური სამსახური ძალიან საჭირო სამსახურია, რადგან ჩვენ მუშაობთ ბავშვებთან და ვცდილობთ, რომ ავარიდოთ მათ ძალადობა და მუშაობთ მათ პრევენციაზე. გორდონის აკადემიური კოლეჯის დოქტორს რონდა სოფერს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის საპატიო დოქტორის წოდება მიენიჭა. უმაღლესი სასწავლებლის რექტორმა ჯონი აფაგიძემ მეცნიერს გაწეული ღვაწლისთვის მადლობა გადაუხადა. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, რონდა სოფერი ტემპუსის პროექტის კოორდინატორია. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში კი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში შეიქმნა ახალი სასწავლო კურსები, ქართულ ენაზე ითარგმნა სახელმძღვანელოები და პროფესორ მასწავლებლებმა განათლების მიმართულებით საერთაშორისო კონფერენციებში მიიღეს მონაწილეობა. ქალბატონი რონდა არის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის დიდი მეგობარი. ის ჩვენს უნივერსიტეტთან ერთად ახორციელებს ტემპუსის პროგრამას. აი ამ პროგრამისა და ამ პროექტის ფარგლებში სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში როგორც საბაკალავრო, ისე სამაგისტრო პროგრამების დონეზე განათლების ფაკულტეტზე ძალიან საინტერესო კურიკულუმები და ძალიან საინტერესო პროგრამები განხორციელდება. გვიხარია, რომ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის საპატიო დოქტორების
გვერდით დღეს ადგილს დაიკავებს ქადმანტოლი რონდა სოფერი. ჩემთვის ეს წოდება ძალიან საამაყოა, არამარტო როგორც პიროვნებისთვის, არამედ როგორც ტემპუსის პროექტის კოორდინატორისთვის. ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ, რათა შეგვექმნა ახალი სასწავლო კურსები. განსაკუთრებული ყურადღება მივაქციეთ ინტერკულტურულ განათლებას, ბავშვთა უფლებებს განათლებაში და პედაგოგიურ მიდგომებს. უმაღლეს სასწავლებელთან მომავალში აქტიური თანამშრომლობა იგეგმება. მოგონებები ცხინვალზე და ქართულოსური ურთიერთობები. ამ საკითხმა აკაკი ხორავას სახელობის მსახიობთა სახლში ხელოვანები კიდევ ერთხელ გააერთიანა. საღამოზე ცხინვალის ანსამბლებმა ქორეოგრაფიული და ფოლკლორული ნაწარმოებები წარმოადგინეს. ღონისძიებაზე შესრულდა კლასიკური მუსიკის ნიმუშები. შეხვედრაში მონაწილეობდნენ მსახიობები და ხელოვნების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები. კონცერტის ფარგლებში მოხდა დოკუმენტური ფილმის ჩვენება, რომელშიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე გადაღებული უახლესი კადრები იყო ასახული. მოგეხსენებათ საკმაოდ პრაგმატულ ეპოქაში გვიწევს ცხოვრება და ასეთ ვითარებაში ბუნებრივია იმ ადამიანებს, ვისაც ცხინვალი გვაკავშირებს ერთმანეთთან, ძალიან ნაკლებად გვიწევს სამწუხაროდ ამ თემასთან დაკავშირებით გაერთიანება და შეკრება. ასეთი სულიერი ერთობა, მე ვფიქრობ, გააკეთებს ერთ მთავარ და მნიშვნელოვან საქმეს, რომ სიტყვა ცხინვალი და ზოგადად ცხინვალის რეგიონი ეგებარდა გვავიწყდეს და ყველა ქართველი გავერთიანდეთ იმისთვის, რომ მომავლის ცხინვალი ჩვენში არსებობდეს და ღმერთს ვთხოვოთ, რომ დავიბრუნოთ. კარგი იქნება თუ უფრო ხშირად გამართება შეხვედრები, რადგან მე მოგეტყვით, რომ 25 წელიწადია თითქმის აქავარ ჩვენ და არ ყოფილა მაინც და მაინც ახლა შეხვედრა, რომ შევხვედრილიყავით ერთმანეთს ხელოვანები და მით უმეტეს გაგვეზიარებინა ჩვენი, ასე ვთქვათ, შემოქმედება ხალხისთვის. არა და ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ იზრდება ახალი თაობა, მოდის ახალი თაობა, ახალგაზრდები, რომელთაც ფაქტურად არც იციან ჩვენ ეგრეთ წოდებული შემოქმედება სამწუხაროდ. ცხინვალელებს ერთხელ კიდე ექნებათ იმის შესაძლებლობა, რომ ერთმანეთს შეხვდნენ, სითბო გაუზიაროთ, გავიხსენოთ ჩვენი მონატრებული ქალაქი, მივეფეროთ ერთმანეთს და სითბო გავატანოთ აქედან. გერმანული ენის თვე თბილისში ტრადიციული ვიქტორინით გაიხსნა. გერმანიის, ავსტრიისა და შვეიცარიის წარმომადგენლები ერთმანეთს სხვადასხვა მიმართულებაში შეეჯიბრნენ. საუკეთესოები კი სამახსოვრო საჩუქრებით დაჯილდოვდნენ. როგორც პროექტის ორგანიზატორებმა აღნიშნეს, პროგრამა საქართველოში გერმანული ენის პოპულარიზაციასა და ცოდნის ამაღლებას ითვალისწინებს. გერმანული ენის თვე 30 მაისამდე გაგრძელდება და დაინტერესებულ პირებს ფოტომარათონი, ვილჰელმ გენაცინოს რომანის წარდგინება, თეატრალური პერფორმანსები და სხვა აქტივობები ელოდებათ. გერმანული ენა საქართველოში საკმაოდ პოპულარულია. სწორედ ამიტომ გვინდა წავახალისოთ ის ადამიანები, რომლებიც გერმანიის, ავსტრიისა და შვეიცარიის მოყვარულები არიან. ვიმედოვნებ, რომ პროექტი საინტერესოდ და სახალისოდ გაგრძელდება. გერმანული ენის თვე საქართველოში წელს უკვე მესამედ იმართება. ეს არის ღონისძიებების ტრადიციული სერია, რომელიც გერმანიის, ავსტრიისა და შვეიცარიის საელჩოების ორგანიზებით ტარდება. ამ პროექტით ჩვენ გვინდა გერმანული ენით კიდევ უფრო მეტი ადამიანი დავაინტერესოთ. თბილისის მერიის ბიგბენდმა ორხევის მუსიკალური სასწავლებლის ორკესტრს მასტერკლასი ჩაუტარა. საკონცერტო ორკესტრმა შეხვედრაზე რამდენიმე ცნობილი ნაწარმოები შეასრულა. მუსიკოსებმა კონკრეტული შესრულების ტექნიკაზე ისაუბრეს და ახალგაზრდა ორკესტრანტების შეკითხვებს უპასუხეს. აღნიშნული ტრადიცია ბიგბენდმა წელს აღადგინა და მსგავს ღონისძიებებს წელიწადში ორჯერ გეგმავს.